ის მთავარ მოვლენებზე ჩვენს კითხვებს სტუმარი უპასუხებს. შალვა პაპუაშვილი არის ჩვენი სტუმარი. სალამშვიდობებს, ბატონო შალვა, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. სალამშვიდობებს და მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს ტელემაღლობს. რა თქმა უნდა, კვირის მთავარ მოვლენაზეც, ორი დღის განმავლობაში თბილისში განვითარებულ მოვლენებზეც უნდა ვისაუბროთ, მაგრამ პირველ რიგში მაინც დავიწყოთ სასამართლოზე, რადგანაც ეს დღის თემა. დღეს დასრულდა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა კანდიდატების მოსმენის პროცესი და დღესვე გამოქვეყნდა ეუთო ოდირის შუალედური და თქვენ ხელისუფლება საკმაოდ ოპტიმისტურად არის განწყობილი, ოპტიმიზმს გამოხატავს მიმდინარე პროცესის მიმართ, მაგრამ თუ წავიკითხავთ მაგალითად ეუთო ოდირის დასკვნას, ამ ოპტიმიზმში არ არის თქვენსა და ეუთო ოდირს შორის თანხვედრა. როცა ეს საკითხი 19 აპრილის შეთანხმების ნაწილია და გვაქვს ასეთი შეფასება ეუთო ოდირის დასკვნაში, რა პერსპექტივა აქვს მაშინ ამ პროცესს, ბატონ შალვა? ზოგადად, რაც შეეხება მოსამართლეების არჩევას და ამ შემთხვევაში ეუთო ოდირის დასკვნას, ეს არის შუალედური დასკვნა, არის რამდენიმე ფაქტობრივი შეცდომა ამ დასკვნაში, ჩვენ კომუნიკაცია არ ქონია მეპირად სადამკვირვებლო მისიასთან. შესაბამისად, ვიმედოვნებ, რომ საბოლოო ჯამში, ბოლო დასკვნაში ეს ფაქტობრივი შეცდომები აღმოიფხვრება. ძირითადად ეხება, თუ ნახავთ ამ დასკვნას, სწორედ 19 აპრილის შეთანხმების კონტექსტში რამდენად არის მართებული დანიშნები. და ეს ახალი თემა არ არის, ამაზე ხა დიდი ხანი უკვე ისედაც მსჯელობა არის, ამას ეუთო ოდირის დასკვნა, ასე ვთქვათ, არ იყო ამისთვის საჭირო, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია ყველა მიიცეს. ქართული ოცნება არის ერთადერთი ხელმომწერი პარტია 19 აპრილის შეთანხმებაში, რომელიც ასრულებს ამ შეთანხმებას. შეიძლება ეს უნდა ითქვას. ქართულზე ეს პარტია ყველა მიმართულებით. პირველი, ამნისტია. ოპოზიციამ ხარს არ უჭერს და ქართული ოცნება იცით, რომ ორი მოსმენით მიღებული აქვს. მეორე, საარჩევნო რეფორმა იცით, რომ ლელომ ბოლო მომენტში ხარი არ დაუჭირა მეორე და მესამე მოსმენით და დაარღვია ამით. რა შეეხება საკონსტიტუციო რეფორმას, იცით, რომ ინიცირებული აქვს და მათ შორის სასამართლო რეფორმას რაც შეეხება. რაც წერია 19 აპრილის შეთანხმებაში, მე მიკვლის, რომ დღემდე ამდენი მსჯელობის და სპეკულაციის საფუძველია. ტექსტი ინგლისურადაც და ქართულადაც მარკირებით და მარკირების გარეშეც არის ინტერნეტში მოცემული და ყველა შეუძლია გაეცნოს, რაზე ეგ საუბარი და ახსნი კიდე ერთხელ, რომ მარტივად იყოს გასაღები რა არის ამ ტექსტში და სხვა შორის, სწორედ აქ არის ფაქტობრივი შეცდომა ეუთო ოდირის დასკვნაში, რომ იქ თანმიმდევრობა საკითხების არასწორად არის დალაგებული. კერძო, 19 აპრილის შეთანხმების მიხედვით არის შემდეგი რამ. იქ არის ნათქვამი და ჩვენც ვიყავთ მონაწილე ამ მოლაპარაკებებში და როგორმე ვიცით, რაზე არის აქ საუბარი და სხვათა შორის აქვე ბარემ ლირიული გადახვევის სახით, ძალიან ნიშანდობლივი არის, გუშინ იყო, თუ არ ვცდები, ბიუროს ხდომა რო ქონდა თუ გუშინ წინ, როდესაც იყო შეპასუხება არჩილ თალაკვაძესა და ოპოზიციის წარმომადგენლებს შორის. პრობლემას თქვენს, რომ სასამართლოს სწორედ ეს დანიშნულები უნდა შეჩერდეს და არჩილ თალაკვაძე მათ კითხათ, რომ კარგით, მითხარით, რომ რამე დეტალიო რა უნდა შეიცვალოს ამ პროცედურაში შერჩევასთან დაკავშირებით, აი რა არის შესაძლებელი, რომლის შემდეგაც თქვენ იტყვით, რომ აი ამ პროცედურად შედა. იცით რა უპასუხეს? ვერაფერი. რო არის ტექნიკური საკითხი, ვერაფერი. რატომ? იმიტომ დღემდე ხომ გვესმის ის, რომ შეჩერდეს, მაგრამ დღემდე ვინმეს რამე მოусმენია, რა უნდა შეიცვალოს ამ პროცედურაში, რა არის შესაძლებელი. საკითხი იმეშია, რომ ყველაფერი გამართულია. თქვენ ხო ამბობთ, რომ თქვენ იღებდით მონაწილეობას, დიახ, თქვენ იღებდით მონაწილეობას, ჩართულიყავით უშუალოდ ამ მოლაპარაკების პროცესში, როცა 19 აპრილის შეთანხმება დგებოდა ამ პროცესში. საერთაშორისო თანამეგობრობა იყო ჩართული, მათ შორის ამერიკის ელჩი, რომელმაც დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრა მოსამართლეთა, ის აბსოლუტურად იზიარებს ეუთო ოდირის დასკვნას, რომ ეს თქვენ თქვით, რომ ფაქტობრივი უზუსტობები იყო, მაგრამ თავარი ღერძი რაც იყო ამ შუალედური დასკვნის, ის იყო, რომ 19 აპრილის შეთანხმების შეუსრულებლობა ხდება, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ინკლუზიური პროცესი, როგორც ამერიკის ელჩი მაგანაცხადა, როგორც მან თქვა, რომ ეხლა მაინც შეიძლება შეწყდეს მოსამართლეების დანიშვნის პროცესი, ვიდრე პროცესი არ იქნება დასრულებული. თუ ისინი კითხულობენ ისე, როგორც კითხულობენ, თქვენ რატო ვერ კითხულობთ ისე, როგორც კითხულობენ? ხო, მარტივად ტექსტი ხომ დევს და ტექსტი შეგვიძლია ვნახოთ და კიდე ერთხელ ახსნათ. არის წერია, რომ უნდა მოხდეს სასამართლო რეფორმა, ხო? ხო, ესეა. ვიდრე სასამართლო რეფორმა სულფასოვნად არ ჩატარდება, მანამდე იყოს ეს პროცესი შეჩერებული. აი, ეს უკვე აღარ წერია ნამდვილად. არც არ წერია საერთოდ. ხო და რატო კითხულობს მაშინ ამერიკის ელჩი? იმიტომ რომ იქ ერთადგლას წერია, რომ უნდა შეჩერდეს, მაგრამ რასთან დაკავშირებით წერია, ამაზეა ხო საუბარი. ამ შეთანხმებაში და ამ შეთანხმებაში არის ორ საკითხზე საუბარი, როცა რაც ეხება მართსაჯულებას. კერძოდ, ერთი ეს არის რეფორმა, დიდი რეფორმა, რომელიც გაწერილია მათ შორის არის ერთწლიანი პროცესი და 2022 წლის გაზაფხულისთვის უნდა დასრულდეს, რომელსაც წინ უნდა უძღოდეს წინა რეფორმის ტალღების შედეგების შეფასება, რომ ჯერ მიხვდეთ სად ვართ,
რა ხარვეზები არსებობს, რა არის გამოსასწორებელი. ერთწლიანი პროცესი არის. ახლა აქ უკვე ლოგიკურად ხვდებით, რა თქმა უნდა, ერთწლიანი შეჩერება, ერთწლიანი შეუძლებელი არსებობდეს მოსამართლეების დანიშვნის. ხო, ყველაფერს თავი დავანებოთ, ვინაიდან საჭირო არის რომ სასამართლო ფუნქციონირებდეს. მოგეთ, არის ერთი მიმართულება სასამართლო რეფორმის და არის მეორე, რომელიც უშუალოდ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების არჩევას ეხება. ეგ კონკრეტულად წერია, თუ გახსოვთ ამ ტექსტიდან, რომ ვენეციის კომისიის კონკრეტული რეკომენდაცია არის 2019-20 წლების, რომელიც უნდა შესრულდეს და თანმიმდევრობა ზუსტად ესე წერია. უნდა შეჩერდეს ეს აპრილის შეთანხმება, ხო გვახსოვს? მიმდინარე პროცესი, რომელიც მაშინ იყო 2020 წლის დეკემბერში დაიწყო თლიანად ეს პროცესი იუსტიციის საბჭოში, უნდა შეჩერებულიყო. კანონმდებლობა უნდა მოსულიყო შესაბამისობაში ვენეციის კომისიის დასკვნასთან და რეკომენდაციებთან, შემდეგ განახლებულიყო და დასრულებულიყო. აი ეს არის, ეს წერია ზუსტად თანმიმდევრობა. ხელისუფლება ამბობს, რომ ეს ყველაფერი გააკეთეს. ხო, ამას თქმა რა თქმა უნდა, ეს ხო რეალურად არსებობს. ხო, 2020 წლის მარტში, როდესაც გამოქვეყნდა, თუ გახსოვთ, პირველი ვერსია, რომელსაც არც ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ არ მოაწერა ხელი, 21 მარტი იყო, დენიელსონის პირველი ვიზიტის შემდეგ, იქაც ეწერა ზუსტად ეს საკითხი და ჩვენ მაშინვე ვთქვით, რომ მიუხედავად იმისა, ხელს რომ არავინ არ აწერს და ეს დოკუმენტი არის მიღებული, სასამართლოს საარჩევნო რეფორმას, ანუ იმას, რომ შევაჩერებთ, შევცვლით და გავაგრძელებთ, ამას ჩვენ ისევაც ვაკეთებთ და გავაკეთეთ მარტში და აპრილში. ახლა თუ საუბარი იმაშია, რომ კიდე ერთხელ გავაკეთოთ იგივე, რაც გავიკეთებ, იმიტომ ჩვენ ხო კითხვას ვთქვათ მარტივს, რომ რა შეიძლება კიდე გაკეთდეს და არაფერი ვინაიდან დღეს ყველაფერი მოყვანილი არის ვენეციის კომისიის რეკომენდაციათან ერთ-ერთში, ზუსტად ისე არის, როგორც ეს რეკომენდაციებში არის. პროცედურასთან მარტივი კითხვა ნებისმიერ ადამიანს შეგიძლიათ კითხოთ ჩვენ ოპონენტებს, ხომ? რა შეიძლება შეტა ეს კითხვა, კითხა არჩილ თალაკვაძე ბიუროს ხდომისთვის, რა უნდა შეიცვალოს კიდე ამ პროცედურაში? არაფერი არ არსებობს ამაზე პასუხი და სხვათა შორის მე მინდა გითხრათ, რომ ისეთი გამჭვირვალე და დეტალურად გაწერილი პროცესი მოსამართლეების შერჩევისა, როგორც არის საქართველოსში ამ კანონმდებლობა და გადაჭარბებული რეგულაციაც კი არის ჩემი შეფასებით, არ არსებობს არსად. ასე რომ პროცედურასთან, შერჩევის პროცედურასთან ნამდვილად რაიმე კითხვა. შერჩევის პროცედურაზეც არის აქ საუბარი თეოდრეს დასკვნაში, მაგრამ ვიდრე ამაზე გადავალთ. მაშინ თქვენ უკვე მე თითქმის ორი კვირა, ორ კვირაზე მეტია ეს არგუმენტი მესმის ხელისუფლების მხრიდან, რომ ყველა ნაბიჯი არის გადადგმული ის, რაც შალმიშერის დოკუმენტში არის გაწერილი. ამის მიუხედავად, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი უკვე მეორე კვირა ერთი და იგივე სულისკვეთების განცხადებას აკეთებს. ან კომუნიკაცია არ გაქვთ, რატო ვერ წარუდგინეთ თქვენი არგუმენტები? მე ეს სულისკვეთები თეოდრის შუალედურ დასკვნაში მოხდა. ამიტომ ვიკითხე მე, რა პერსპექტივა აქვს პროცესს, რომელსაც ყველაზე მაღალი ნდობა სჭირდება სასამართლო ინსტიტუციასო? ყველაზე მეტად სჭირდება ნდობის ხარისხი, მაღალი ნდობის ხარისხი. დიახ, ეს ნდობა გამოიხატება იმით, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს პარლამენტში. ეს პროცესი არის გამჭვირვალე და ამ გადაწყვეტილებას იღებს დემოკრატიული ლეგიტიმაციის მქონე პარლამენტის წევრები. ეს არის საერთო ჯამში ნდობა, მათ შორის გამოისახება იმით, ხალხისგან ნდობა, რომ მისი ნდობით აღჭურვილი პარლამენტის წევრები, ის ვისაც აქვს მანდატი, ვისაც აქვს დემოკრატიული ლეგიტიმაცია ხალხისგან, ჩართულიანენ ამ პროცესში და იღებენ ამ გადაწყვეტილებას, სხვა შორის განსხვავების სხვა მოსამართლეებისგან. პირველ მეორე ინსტანციას პირდაპირ იუსტიციის საბჭო ნიშნავს და უზენაეს სასამართლო მოსამართლეებია, სწორედ სადაც არის ჩართული პარლამენტი და სწორედ ნდობა იმით იწევა, რომ არის უფრო მეტი გაზრდილი და მაღალი დემოკრატიული ლეგიტიმაცია ამ პროცესის მიმართ. ამიტომ კიდევ ერთხელ აი ეს მთელი ეს პროცესი, კითხვა რომ შევაბრუნოთ, ორი კვირის განმავლობაში თუ რამდენიც მიმდინარეობს, ეს კითხვა ხომ ისმის და ხო ამაზე პასუხი ჯერ არ გაცემულა, რა არის ამ პროცედურაში ისეთი, რაც შეცვლას საჭიროებს? ამ კითხვაზე პასუხი ვერ მოისვიეთ, მათ შორის ბიუროს ხდომაზე არჩილ თალაკვაძემ ოპოზიციას დაუსვა პირდაპირ ეს კითხვა და მათ პასუხიც კი არ ქონდა, და რაც პრინციპში სამარცხვინოა, როდესაც ერთი სხვი ასეთ მაღალ მოთხოვნებს აყენებს, რომ შეჩერდეს პროცედურა, ოპოზიციას გულისხმობ და ამავე დროს არ გაქვს პასუხი კითხვაზე კი, მაგრამ რა არ მოგწევს ამ პროცედურაში, რა არის შესაძლებელი პროცესში ისეთი, რაც გინდათ და ამაზე პასუხი არ აქვთ. პასუხი არის უბრალოდ, რომ არის რაღაც ტექნიკური დეტალები, რაც სინამდვილეში არ არსებობს. აი თქვენ ამბობთ, რომ მაღალი სტანდარტი, ისეთი შერჩევის კრიტერიუმი და სტანდარტები, როგორიც გვაქვს ჩვენ, იშვიათია, მაგრამ აი ისევე უთეოდრის დასკვნას თუ დავაყრდნობთ, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიერ კანდიდატების აპლიკაციების ბექგრაუნდების შემოწმებისა და გასაუბრების პროცედურები ჩამორჩებოდა საერთაშორისო სტანდარტებს. ესეთი შთაბეჭდილება დარჩათ ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს ამემართულებს? აი ჩვენ პარლამენტში შესაძლოა განვიხილოთ მთელი ის პაკეტი დოკუმენტებისა კანდიდატებსაც მოყვა და ვინც იქ ესწრებოდა, ნახეთო, თითო საქაღალდი არის შეკრული, არ ვიცი, ალბათ რამდენიმე ასეული ფურცელი არის შიგნით, სადაც არის მთელი ბიოგრაფიაც, დახასიათებებიც, ყველანაირი დოკუმენტი, რაც კი არის, მათ შორის
სწორედ ქართულ მოცემ ეხლა აი როცა მივიღეთ აპრილში ცვლილებები, ამ ცვლილებიდან გამომდინარე ყველა შეფასება, ვინ რამდენი ქულა დაუწერა, დასაბუთება ამ შეფასებების, რომ რატომ დაუწერა ეს ქულა თუ სხვა ქულა. მე მგონი მათ შორის ამ ეუთოდრის დასკვნაში არის, რომ ზედმეტადსაც კი არის დოკუმენტები, ვინაიდან იქ პერსონალური ინფორმაცია შეიძლება შეიცავდესო. ასე რომ ნამდვილად დოკუმენტებს რაც შეეხება და შემოწმებას, ასე ვთქვათ რა გამოცდილება აქვს ადამიანს, აქ არის უმაღლესი სტანდარტი, ჩემი აზრით საუბარი არა იმის სხვა სტანდარტზე არ ვიცი, მაშინ უნდა ითქვას კონკრეტულად რაზე, იმიტომ რომ იგივე დოკუმენტში კიდევ ერთხელ ოდრის დასკვნაში და ამიტომ ამბობ, რომ არის გარკვეული ფაქტობრივი ცდომილებები. იგივე დოკუმენტი ამბობს, რომ ჭარბად არის დოკუმენტები, ჭარბად არის საბუთები და არსებობს რისკი, რომ გარკვეული პერსონალური ინფორმაცია ზედმეტად მოხდეს ამ საერთო დოკუმენტებში. ასე რომ გარწმუნებთ და ეს რომ ის პროცედურა, რომელიც წარდება, მათ შორის თუ აკვირდებით, ხომ არის პირდაპირ ეთერში გადაიცემა ცემეს გასაუბრები პარლამენტში საბჭოში ამ გასაუბრებით. მე არ გთხოვთ ხა კონკრეტულად მოსამართლეების ესე ვთქვათ დახასიათებას, ვის დაუჭერს მხარს კონკრეტულად თქვენ, ვის დაუჭერთ ან არ დაუჭერთ. აი მაგალითად დღევანდელი მაგალითით რო ავიღოთ მოსამართლე შავლიაშვილი, რომელიც თავის დროზე, რომელმაც თავის დროზე მიიღო გადაწყვეტილება ყადაღა დაედო 7 ნოემბერს ტელეკომპანია იმედისთვის, იმ ტელევიზიისთვის, რომელშიც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. რატომ შეიძლება გქონდეს გაგიჩნდეს ადამიანს განცდა, რომ როდესაც 10 წლის წინ, ბევრი წლის წინ ადამიანმა მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, შეიძლება წლების შემდეგ მიიღოს მაგალითად სამართლიანი გადაწყვეტილება. ხო, ნუ კონკრეტულ კანდიდატებს რა თქმა უნდა არ შევაფასებ, ზოგადად ჩვენ მათ შორის სასამართლო სისტემაში და არა მხოლოდ არიან ადამიანები, რომლებსაც სხვადასხვა გამოცდილება აქვთ. ეს სამწუხარო რეალობაა ჩვენი ქვეყნის, რომ ჩვენ მათ შორის სულ ახლახანს რამდენიმე წლის წინ 2012 წლამდე ჰქონდა სისტემა სახელმწიფოს ისეთი, რომელიც იყო ძალადობრივი სისტემა გარკვეულწილად და ბევრი ადამიანი შეიძლება იყო გარკვეულ სისტემაში მოქცეული. ამიტომ რთული არის ამის განსჯა ზოგადად. ამიტომ ხა ამ კონკრეტულ მოსამართლეს არ გულისხმობ და საერთოდ არავის კონკრეტულად არ გულისხმობ და მიჭირს ხა პერსონალური შეფასებები გავაკეთო. თუმცა რაც შეეხება ზოგადად პროცესს ამ გასაუბრებისა, სხვა ჩვენს ამაზე ვთქვი მე, რომ შეიძლება რაღაც მომენტში შეიძლება ზედმეტი რეგულაციებიც გვაქვს. ჩემი პირადი, ასე ვთქვათ, მათ შორის სამართლებრივი გამოცდილებიდან გამომდინარე, მე პირადად თვად მომხრი არ ვარ ასეთი პარლამენტში ასეთი საჯარო ინტერვიუს მოსამართლის მიმართ, ვინაიდან რაღაც ეს ისე ჩანს თითქოს უზენაის სასამართლოს მოსამართლეს ვირჩევთ ადამიანს და მას სამართლებრივ გამოცდას უწყობთ თუ რა არის. ანუ ცოტა რთულია, სხვა ჩვენს უჭირთ ხოლმე. თქვენ ხო მას უვადოდ ირჩევთ. კი, გასაგებია, მაგრამ ნუ თვითონ ფორმა ხომ, როდესაც ადამიანს მათ შორის როდესაც აქვს ადამიანს სამართლო. მის გადაწყვეტილებებზე, მის შინაგან სასამართლოს, როცა კეთის ინდიციერებას უნდა. კი, კი, აი ამიტომ არის ხომ ხანდახან კითხვის დასმის დროსაც მეც იქ დავსვი კითხვები თქვა და სხვებსაც ფიქრობ ყოველთვის გიჭირს დაიჭირო ზუსტი ზღვარი. რა გინდა გაარკვიო ამ გამოკითხვიდან, მისი სამართლებრივი ცოდნა, ასე ვთქვათ, თუ ადამიანური ან სხვა ასეთი თვისებები, გამბედაობა, მედეგობა და ასე შემდეგ. ამიტომ კითხვებით შერეულია ხოლმე, ხან ზოგადი არის, ხან პროფესიული ხასიათიც არის, თუმცა ზოგადად საინტერესო პროცესი არის, ფიქრობ და საინტერესო ინფორმაციასაც ვიღებთ ადამიანის სამართლებრივი ღირებულებების შესახებ თუ ადამიანური ღირებულების შესახებ. კარგი, ბოლო დროის განთავებულ მოვლენებსაც უნდა შევეხოთ აუცილებლად. რამდენიმე დღე გავიდა ამ დღების განმავლობაში, ყველანაირი მოსაზრება მოვისმინეთ, ოდნავ დაცხრა ემოცია, მაგრამ კვლავ გვესმის განცხადებები, თუნდაც იგივე დღევანდელი განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის, რომელმაც პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მთავარი წილი ამ შექმნილ მოვლენებზე ხელისუფლების მისამართით განსაზღვრა, როდესაც თქვა იმედ გაცრუება. რა პასუხი გაქვთ ამ რამდენიმე დღის შემდეგ ხელისუფლების განვითარებულ მოვლენებზე? უფრო სწორედ წელან თქვენ ახსენეთ ორი დღის განმავლობაში, ეს არის ორდღიანი პროცესი. პირველი ივლისს დაიწყო, თუ გახსოვთ. კი, ახლა უბრალოდ ნებათაღელვა კიკი იყო. აი, მანამ სადამ ნებათაღელვა იქნებოდა ან ეს ინციდენტი, მანამდე ის რამდენიმე დღე რომ კარგად ჩაიერა და ორგანიზებულად და პოლიციაც რომ შესაბამისად შეძლო მართვა პროცესების, ეს თითქოს დავიწყებული არის. სწორედ ეს არის. სწორედ ივლისს არისო ეს არ ჩანდა. აი, ამიტომ უნდა შევხედოთ მთლიან პროცესს და სწორედ აქ არის მათ შორის პრემიერ-მინისტრის და შინაგან საქმეთა სამინისტროს და მინისტრის პირადად დამსახურება
მსახურება, რომ მათ შეძლეს ზოგადად, თუ კი თლიან შევაფასეთ 1 ივლისიდან 6 ივლისის ჩათვლით პროცესს, როგორ მართა ეს სახელმწიფო. თქვენ იცით, რომ 1 ივლისი, 3 ივლისი იყო ღონისძიებები, როდესაც იყო კონკრეტულ ლოკაციაში რაღაც ღონისძიება, მათ შორის იყო კონტრაქცია დაანონსებული და პოლიციამ იქ შეძლო შესაბამისი უსაფრთხოების უზრუნველყოფა, დაშორიშორიშება ამ ჯგუფებს შორის და ის ღონისძიებები ჩატარდა. ეხლა მათ შორის 6-ში ბოლო დღეს გვახსოვს დიდი ღონისძიება, იქაც პოლიციამ შეძლო სწორედ იმ ინსტრუმენტების და მეთოდების გამოყენებით, რაც ხდება ხოლმე ამ დროს, ამ ორი ჯგუფის ერთმანეთისგან გაყოფა, ისე რომ ინციდენტებს არ ქონდა. აი რა მოხდა 5-ში? აი ამ მოხდა 5-ში. საკმარის რაოდენობა იყო თუ არა? საკმარისად რეაგირება მოხდა? ხო, აი გავიხსენოთ რა მოხდა 5-ში. პრემიერის განცხადება იყო თუ არა? აი ხო და ნახოთ რა მოხდა 5-ში და ნახოთ რა არის სხვაობა სხვა დღეებთან, ხო? პირველთან, 3-თან და 6-თან. პირველში, 3-ში და 6-ში იყო დაანონსებული რაღაც ღონისძიება, იმ დაანონსებულ ღონისძიებებთან დაკავშირებით, შესაბამისად მოემზადა სახელმწიფოც და უზრუნველყო უსაფრთხოება. რა მოხდა 5-ში? 5-შიც იყო დაანონსებული ღონისძიება, ოღონდ იყო დაანონსებული საღამოს 5-ზე თუ 6 საათზე. როდის მოხდა ინციდენტი? დილის 11 საათზე. ღონისძიება და ეს ზოგადად ეს დღეები რა რისკი არსებობდა? რისკი რომ იქნებოდა შეტაკება ან რაღაცა ძალადობა. დიახ, ეს კონდიუმად ისმოდა ბატონ შალვა. ამიტომ გაჩნდა კითხვა, რატომ არ იყო მობილიზებული საკმარისი რაოდენობა სამართალ დამცველებს? რისკი 11 საათზე დაიწყო, მაგრამ მთელი დღის განმავლობაში გრძელდებოდა ეს პროცესი. დიახ, მაგრამ უყურეთ, პირველში, 3-ში, 6-ში და ზოგადად ეს დღეები რისკი რა არსებობდა, რომ იყო დაანონსებული ღონისძიება პრაიდის სახით და ანტიღონისძიება, ან ანტი, ასე ვთქვათ, ამ საწინააღმდეგო აქცია და იყო რისკი, რომ ამ ორ ჯგუფს შორის იქნებოდა გარკვეული დაპირისპირება. რა მოხდა 5-ში დილით? ეს მეორე ჯგუფი ხო საერთოდ არ იყო. იქ მოხდა დაპირისპირება, რაღაც ძალადობა ჟურნალისტების მიმართ. როდის დილით 11 საათზე, როდესაც საერთოდ ის ღონისძიება დაწყებულიც კი არ იყო, კი არა საერთოდ არც იყო, ასე ვთქვათ, ჰორიზონტზე, რომ ეს ღონისძიება ჩატარებულიყო. დილის 11 საათზე იყო შეკრებილი ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგეთა აქცია, იყო პოლიციის ძალას და ყველა ხედავს, რომ ხა პოლიცია იქ იყო, იყო ზუსტად იმდენი, რამდენი საჭიროა ხოლმე, რომ როდესაც არის ერთი მხარე შეკრებილი, ხა იქ რაიმე რისკი, რომ ინციდენტი მოხდება, არის დაბალი, არის რისკი და ამიტომ არის პოლიცია. და რა მოხდა? მოხდა ძალადობა ჟურნალისტებზე. ეხლა ეს იმდენად მოულოდნელია და ხა ერთადერთი ეს ტელევიზია მახსენდება, რომელსაც ასეთი მასობრივი ძალადობა ჟურნალისტებზე იყო სახელმწიფოს მხრიდან მაშინ 2007 წელს, თუმცა ასე რომ ჟურნალისტები აქციაზე, ჟურნალისტების ძირად ასეთი მასობრივი ძალადობა ყოფილიყო, მე მგონი ჩვენ ისტორიაში არ გვახსოვს. იყო ცალკეული ინციდენტები შეყოფილიყო, მაგრამ ბატონ შალვა, რომ მოხდა თუ არა სწრაფი რეაგირება, ზუსტი რეაგირება ხელისუფლების მხრიდან. ამაზე განმარტებები დაშავებულები არიან ჟურნალისტები. 93 ჟურნალისტი არის დაშავებული. საკმარისი რაოდენობა იყო თუ არა იმისთვის, რომ საკუთრების უფლება იყო ყოფილიყო დაცული? პირველ რიგში, ანუ ჩვენ ნახეთ კონკრეტულ ოფისებში შევარდნა ამ ადამიანების მხრიდან. როდესაც ეს ფაქტები პირდაპირ ეთერში მიმდინარეობდა, რატომ არ მოხდა დამატებითი ძალის გამოყენება? რა თქმა მოხდა. ამაზე შინაარსობრივი სამიზო განმარტებების გააკეთა, რომ იმ დღეს ზოგადად იყო მობილიზებული თუ არ ვიცი 3000 პოლიციელი, შინაარსობრივი სამიზოს თანამშრომელი, იყო მზადება 5 საათიანი აქციისთვის, მოხდა სპონტანური ალადობა 6 საათით ადრე, 6 საათით ადრე, როდესაც არავინ არ მოელოდა. მე მგონი, არ ვიცი, ის ჟურნალისტები თავად მოელოდნენ, რომ ესეთ რამე მოხდებოდა. თქვენ ჟურნალისტი ხართ, აქციაზე მე მახსოვს, რომ იყო ხომ დაძაბული დღეებში, ეს აგრესია ვის მიმართ? აგრესია ვის მიმართ მიდიოდა? მიდიოდა მეორე აქციის მიმართ, ხო? და არა ჟურნალისტების. ამიტომ იყო მოულოდნელი, ამოსაუბრობ მე. და როგორც კი ინციდენტი დაიწყო, პოლიცია ჩაერიაკერა, ორ პოლიციელს ოპერაცია დაჭირდა, ვინაიდან მათ თავად ჟურნალისტების დაცვის დროს და მათი გაყვანის დროს თავად მიიღეს დაზიანება. ძალიან დიდი მადლობა. ასე სახელმწიფო მაგ იმოქმედა ზუსტად ისე, როგორც უნდა ემოქმედა. პრევენცია მოხდა, ის ინციდენტი რა თქმა უნდა იყო ძალიან ცუდი ინციდენტი, მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, ეს ხო სპონტანური ძალადობა, რომელიც რთულად მოსალოდნელია. ძალიან დიდი მადლობა, შალვა პაპუაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები.